ვიჭები პოზიტიურად თან გაწყობილები და რა ვიცი ესტონელი პირველ რიგში მეტომ არის კარგი რომ ნახავ ჩვენ რეალურ სახეს რა შეგვიძლია ესეთ მაღალ დონის გუნდი სამე მაღალ დონის გუნდია და ესპანეთთან ადრე გვაქვს ნათამაშები და საფრანგეთმა უცხო რომ ევროპა მოიგო 17 წამდელების წინაზე თევესებით რომ ყველა თამაში მოიგოს და გავალთ ყველა თამაში მოსაგებად ტურნირი ანუ ევროპის წინამორსამზადებელია და რა ვიცი ესეთ გუნდები ჩამოდიან სანაც ძალიან კარგად გამოჩნდება როგორ დონეზე ვართ ახლა და პირველს დავინახოთ კარგსაც და ასევე ცუდსაც. ჩემად კი არის თანადგომა მნიშვნელოვანი იქნება ძალიან და რა იმედი მაქვს მოვა.